срочно был доставлен в республиканскую больницу, где ему оказали необходимую помощь. Его жизни не угрожает опасность. В эксклюзивном интервью «Вестям» глава Грузии заявил, это сделано руками террористов. Это их последняя попытка террористического акта. Დღევანდელ შაბათის ტრადიციულ რადიო ინტერვიუში საქართველოს სახელმწიფოს მეთაურმა პარლამენტის თავმჯდომარემ ედუარდ შევარდნაძემ დღეს იმედია მეუბნება გამოცხადა. გაიხსნა ისეთ ძიმდანაშაული როგორც არის მკვლელობა ბატონი გია გულუასი, ბატონი გია ჯანდორიას, ბატონი სულიგო ხაბეიშვილის და ბოლო ტერორისტული აქტი სახელმწიფოს მეთაურის მიმართ. ერთო თხადობაში გვაქვს ჩვენ უშიშროების ყოფილი გენერალი თემურ ხაჩიშვილი. Патрисемуло телемақуреблебо უახლოეს დღეებში ვიდეო პატრული შემოგთავაზებთ თითეულ ტერორისტულ აქტთან დაკავებულ ვრცელ ინფორმაციას. 20 ნოემბერს ბორჯომში მეორე ჩამოსასმელი ქახნის ოფისში, რომელიც ამავე დროს ბორჯომის რეგიონის მომხმარებლები მაშველთა კორპუსის წარმომადგენლები იყვნენ. ამ ინციდენტის მიზეზი ამ შემთხვევაში გახდა გავლენის სფეროების განაწილება ამ ორ ორგანიზაციას შორის. მომხმარებლების თავმჯდომარეა გენერალ-მაიორი კახა თარგამაძე.